34 წლის შემდეგ თბილისის ისტორიული საბაგირო აღდგენილია დედაქალაქს ერთ-ერთი სავიზიტო ბარათი ავთენტური იერსახით და თანამედროვე ინფრასტრუქტურით დაუბრუნდა. 1990 წელს მომხდარი ტრაგედიის შემდეგ ობიექტი წლების განმავლობაში გაჩერებული იყო. რეაბილიტაციის პროცესი 2021 წელს დაიწყო რუსთაველის გამზირისა და მთაწმინდის პარკის დამაკავშირებელ ერთბაგირიან საბაგირო გზაზე 21 გონდოლა იმოძრავებს. ერთი გონდოლა 8 მგზავრზეა გათვალისწინებული. განახლდა ქვედა ისტორიული სადგური, გარე ფასადი ძველი იერსახით არის შენარჩუნებული. ისტორიული პროექტი დასრულდა. ჩვენს ულამაზეს დედაქალაქს დაუბრუნდა მისი მშვენება. რუსთაველის გამზირისა და მთაწმინდის პარკის დამაკავშირებელი საბაგირო. რუსთაველის გამზირი და მთაწმინდაზე მოხვედრა უკვე 4 წუთშია შესაძლებელი. საბაგირო, რომელიც წლების განმავლობაში თბილისის მთავარ სავიზიტო ბარათად ითვლებოდა, ახალი სიცოცხლე დაიბრუნა. რუსთაველზე საბაგიროს სადგური პირველად 66 წლის წინ აშენდა, თუმცა 90-იანი წლებიდან ის უფუნქციოდ იყო დარჩენილი. თბილისის მერიის ინიციატივით მისი რეაბილიტაცია 3 წლის წინ დაიწყო და პირველ მგზავრებს დღეს უმასპინძლა. რუსთაველის გამზირის და მთაწმინდის პარკის დამაკავშირებელი საბაგიროს პირველი მგზავრები აკლი კობახიძე და კახა კალაძე იყვნენ. ასეთი პროექტები ხელს უწყობს, რა თქმა უნდა, ქალაქისთვის მეტი შეასრულებების შექმნას, ქალაქის კიდევ უფრო მეტად განვითარებას და ცალკე აღნიშნის ღირსია ის, რომ ეს პროექტი, ისევე როგორც მერიის მიერ განხორციელებული ყველა სხვა პროექტი არის გამორჩეული გემოვნებით ჩასულებული. მომავალშიც გაგრძელდება ასეთი პროექტების განხორციელება, მთავრობის მხრიდან მხარდაჭერა ასეთ პროექტები ჭირდება გადაერთხოვნილ თვე, რა თქმა უნდა, ქალაქის განვითარებას. ჩვენ ყველა ვამაყობთ, ჩვენი არაჩვეულებრივი ქალაქი, ჩვენი დედაქალაქი, შესაბამისად ამ ქალაქს ეს რუნა არის თითოეული ჩვენგანი სვანი და პასუხისმგებლობა. მე იმედი მაქვს, რომ ეს საბაგირო გზა გახდება უამრავი ადამიანის ბედნიერი წუთების, მოგონებების, თავგადასავლების ადგილი. უამრავი ადამიანი ისარგებლებს, როგორც ჩვენი მოქალაქეები, ასევე ჩამოსული სტუმრები. ტურისტული მიმართულებით ჩვენ გვაქვს ყოველწლიურად ზრდა, მატება და ასეთი პროექტების განხორციელება მნიშვნელოვანია ჩვენი დედაქალაქისთვის. ახალი საბაგირო საინჟინრო სამუშაოების საერთაშორისო კომპანია დოპელმაიერმა განახორციელა. ის საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისია და მას 1 საათის განმავლობაში 1200 მგზავრის გადაყვანა შეუძლია. ერთი გონდოლით 8 ადამიანის მგზავრობაა შესაძლებელი. ჯამში ერთდროულად 21 გონდოლა იმოძრავებს. საბაგირო გზის სიგრძე დაახლოებით 1 კილომეტრია. ამ მასშტაბის პროექტის მშენებლობა ქალაქის ცენტრში წარმოუდგენელი არის მხარდაჭერის გარეშე. ჩვენ ბევრი სიძნელე გადავლახეთ ამ პროექტის განხორციელებისას. იმედი მაქვს, რომ ეს ობიექტი იქნება კიდევ ერთი მიზიდულობის ცენტრი არამარტო ტურისტებისთვის, არამედ ჩვენი ქალაქის მოსახლეობისთვის. თბილისის მერიის გადაწყვეტილებით ახლაც რეაბილიტირებული საბაგირო სამართავად მთაწმინდის პარკს გადაეცა. მაშინ, როდესაც დედაქალაქის ცენტრიდან მთაწმინდის პარკში მოსახვედრად ავტომობილით 10 კილომეტრის გავლა და სულ მცირე 20 წუთია საჭირო, საბაგიროთ იმ გზავრობას მხოლოდ 4 წუთი და 1 კილომეტრის გავლა სჭირდება. ბოლოდინია, რომ ახალი სატრანსპორტო გზა მთაწმინდის პარკს ტურისტებისთვის უფრო მეტად მიმზიდველ ადგილად აქცევს. ჩვენ მოვიარე მთელი ევროპა და წუნდით, რომ დღეს ეს ტექნოლოგია ამ ინდუსტრიაში არის ყველაზე წამყვანი. ეს არის მოწინავე, რაც ჩვენ გაგვაჩნია დღეს საქართველოში და ეს ძალიან კარგი არის. თბილისელი სტუმარი სიამოვნებით, თბილისის პეიზაჟებით, მთაწმინდის პეიზაჟით დატკბება და ამოვა აქ. აუცილებლად კარგ ხასიათზე იქნება. რუსთაველის გამზირზე მგზავრებს საბაგირო იმავე სადგურიდან ემსახურება, რომელიც რამდენიმე ათეული წლის წინ აშენდა. შენობის რესტავრაციის შემდეგ მას ავთენტური სახე შეუნარჩუნდა. რუსთაველის გამზირისა და მთაწმინდის პარკის დამაკავშირებელი საბაგიროს პროექტის ღირებულება 50 მილიონი ლარია.